შინაგან საქმეთა სამინისტროში მასშტაბური საკადრო ცვლილებები დაიწყო. ვახტანგ გომელაური ძალოვან უწყებაში თავის ნდობით სავსე პირებს აწინაურებს. პირველი ცვლილება უკვე განხორციელდა. დავით სარალიძისა და ლევან დადუნაშვილის მკვლელობის გამოძიების საქმის მთავარი ფიგურა შალვა ბედოიძე, რომელიც აქამდე თბილისის პოლიციის დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, გომელაურმა თავის მოადგილედ დააწინაურა. შაბათის ფორმულას კონფიდენციალური წყარო შინაგან საქმეთა სამინისტროდან უყვება, რომ ეს არ არის ერთადერთი ცვლილება, რომელიც უწყებაში განხორციელდა. ახლა ვაკანტურია თბილისის პოლიციის შეფის პოზიცია, რომელზეც მინისტრს საბოლოო გადაწყვეტილება არ მიუღია, თუმცა განიხილება ორი კანდიდატურა. მათ შორის ერთ-ერთია ნიკოლოზ სამარღანიშვილი, მეტსახელად ტყუპი. გომელაური თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის პოსტზე განიხილავს პოლიციელს, რომელსაც იური ვაზაგაშვილი შვილის მკვლელობაში ადანაშაულებდა. ნიკოლოზ სამარღანიშვილი ერთ-ერთია იმ პოლიციელებს შორის, ვისაც ვაზაგაშვილი ღიად საუბრობდა. ვინც ეს საშინელება ჩაიდინა, ამათი 80% დღეს თანამდებობებზეა. მირზოევი გინდა დალახიშვილი მოხსნეს ქალაქის სამართლოს უფროსი რამდენიმე დღის წინ, ისიც როგორ იმით გაუშვეს, თვითონ პირადი განცხადებით წავიდა, მაგრამ მოადგილე სამარღანიშვილი იგივე ჩემიშვილის კვლობის დანამონაწილე. კიდევ ერთი კანდიდატურა თბილისის პოლიციის შეფის პოზიციაზე გახარია შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ჩამოქვეითებული გიორგი ალადაშვილია. მას ამ პოსტზე მუშაობის გამოცდილება გიორგი მღებრიშვილის მინისტრობის პერიოდში აქვს მიღებული. დაწინაურებულებს და მათ ვინც დაწინაურების გზაზე არის ერთი საერთო აკავშირებთ. ერთ დროს პირადი მითითებები პირნათლად შეასრულეს და ახლა ამით შინაგან საქმეთა მინისტრის ვახტანგ გომელაურის ნდობა დაემსახურეს. შინაგან საქმეთა სამინისტროში უკვე განხორციელდა კიდევ ერთი ცვლილება, რომელიც იმ სამართალდამცავს უკავშირდება, ვისი გვარის პირველად თამარ ბაჩალიაშვილის საქმეში გაჟღერდა. ო, ძალიან დიდ შარშია გახლეული შენი გოგო. როგორი, რომელი შარიკა სომეთი ამიხსენი ერთი და აი მე გეტყვიო და გათიშა. იმის შემდეგ მე ვჯერ დავრეკეთ. არ გაგცა პასუხი. ნიკოლოზ იგივე ლადო ბაჭულაშვილმა უკვე დატოვა ქვემო ქართლის პოლიცია, სადაც ის უფროსის მოადგილის პოზიციას იკავებდა. ლადო ბაჭულაშვილი აღარ მუშაობს. გამოქვეყნეს უკვე თბილისის სახელმწიფო. რამდენი ხანია არც გადაიღო? ვერ გიტყვით, არ ვიცი უფრო. შაბათის ფორმულას ინფორმაციით, ლადო ბაჭულაშვილს, რომელიც აქტიურ მონაწილეობას იღებდა 23 წლის პროგრამისტის საქმის გამოძიებაში, ადგილი თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელის მოადგილის პოსტზე მოუძებნეს. საღამოს 2 საათი იყო. დამიკავშირე და მამუკაქვია ეგრეთ წოდებული, ქვემო იმ რა ქვია, თეთრწყაროს მუნიციაში მუშაობს. ბაჭულაშვილს უნდა შენ თავ შეხვედრაო. წავედით. წავედი ამედი და ძიის იქა და რაშია საქმე მეთქი, მოდიო, ეს მიტინგები და რაღაცები არ გვინდაო, ხო იცი, ამას მაინც ვნახავთ და რაღაცები მიყვებოდა ზღაპრებს რაღაცებს და ჩვენ ამას ველოდებოდით, რომ დააწინაურებენ აუცილებლივ. იმიტომ რომ ამათ ვინც მხარშუდგება, ვინც მონობას კისრულობს ამათ წინაშე წარმოიდგინეთ, ზუსტად იმათ აწინაურებენ და იყენებენ გვერდზე. სამართალდამცავი უწყების ხელმძღვანელის ახალ მოადგილედ დაინიშნა ადამიანი, რომელიც დავით სარალიძის და ლევან დადუნაშვილის მკვლელობის გამოძიებაში საკვანძო ფიგურა იყო. საპარლამენტო საგამოძიებო კომისიას მის მიმართ არაერთი პასუხგაუცემელი კითხვა დარჩა არაკომპეტენტურად ჩატარებულ გამოძიებასთან დაკავშირებით, რის გამოც საქმის ბევრი დეტალი დღემდე უცნობია. ყველაფერი კეთდებოდა ისე, რომ თქვენ ამას არაფორმებდით, ანუ ჩვენ არავინეს არ ვიცით და ვერასდროს ვერ გავიგებთ და უბრალოდ თქვენ სიტყვაზე უნდა გენდოთ რასაკეთებდით? თქვენ ხო კითხვა დამისვით, მე გაგცემ. პასუხი მინდა და არა თქვენი უსაფრთხო. გატარდა ყველა ოპერატიული ღონისძიება. ეს ვიცი, ეს ვიცი. ცალცალკე თუ შეიძლება. არა, ეგ არ მაინტერესებს. ცალცალკე და ნუ მეჩუბები ძალიან თქო. 10-ზე მეტი სერიოზული გარღვევა იყო, რომელსაც პირველივე დღეებში შეეძლო, რომ მარტივად ეს საქმე გამოეძებია, ხო? ამ ყველაფერზე იყო პასუხისმგებელი პირი. და ჩვენთან კომისიაზე ოდესაც დავიბარეთ, ამ ყველაფერზე მას უბრალოდ პასუხები არ ქონდა. ჩვენ რეკომენდაციაშიც გავეცით, რომ როგორც მინიმუმ უნდა დამდგარიყო მისი პასუხისმგებლობის საკითხი. ბედოიძე უშუალოდ კურირებდა ორი ახალგაზრდის მკვლობის საქმის გამოძიებასაც. საქმეზე ბრალდებული მიხეილ კალანდიას ძმა იხსენებს, რომ ახლა უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. ჩვენებისთვის არ ერიდებოდა არასრულწლოვანზე სიტყვიერ და ფიზიკურ ძალადობასაც. ამ ადამიანმა იძალა და ფიზიკურად ჩემ ოჯახის წევრებზე. მასვენინებდა და ხედავდი, როგორ უსწორდებოდა ფიზიკურად мама ჩემს. ჩემი ძმა კონკრეტულად, ანუ ეს პიროვნება იყო, ესე ვთქვათ, ხელმძღვანელი იმ ყველაფრის რა. თავისი თანამდებობიდან გამომდინარე და იმ საღამოს რა სიტუაციაში იყო, იქიდან გამომდინარე შემილი ამის თქმა.
შინაგან საქმეთა სამინისტროში გადანაცვლებები და საკადრო ცვლილებები სავარაუდოდ კიდევ გაგრძელდება. ეს მასშტაბურ ხასიათს თვითმმართველობის მოახლოებულ არჩევნებთან ერთად მიიღებს, როდესაც გომელაურის გვერდით თავის ნდობით სავსე პირები დაჭირდება.